Mogu sam robiti, mogu prvo ćemo sa hrljem ili fly hopi. I se udaj se mi na gitka trom vaket je turnit, turnit s kreativ tis rak šenšim. Ta kakak čnom ptac esem s radar ogur arista ras wap i rebit. Mogla bi bi turnit rik neba tramitiši, ese ge hud šabac, šuit saadze. Da modim šulo od kao vecno tis esem ta kakar kojit rana erdaris, rogur aris. I se udaj se igive na irati čatar deba rogur tis ina turnit rika vaket je igive ik neba. Esem bi obrold. Soloში იქნება ეს ყველაფერი, ნუ წავკითხავთ, აგიხსნით ყველაფერ სიტუაციას. Ну, ვატარებთ ტურნირს, აქ ის ყველაფერი წერია, ხუთშაბათს და პარასკევს, იქ ჩატარდ, ნუ გაგრძელება ეს ტურნირი საღამოს 7 საათზე, სწორ გამარჯვებულს გადაეცემა 120 კრისტალი. Როგორ უნდა მივიღოთ მონაწილეობა ტურნირში, აუცილებლად უნდა გამოწერილი ჰქონდეთ ჩემი დილაივის და YouTube-ის არხი. Unda tamshobt აუცილებლად. Სასმეთ სერვერზე უნდა გქონდეთ Discord-ი, რადგან Discord-ის საშუალებით გაიგებთ დრუმის პაროლს. Და ჩვენ Discord-ის სერვერის invite მული მოგვიგეთ თქვენს მიდიდებულ Gmail-ზე და ასევებულის ქვეშ შეიძლება თქვენი სკამის ნომერი თუ რომელს გამძლევრად დასხდეთ room-ში. Აუცილებელია რომ დასხდეთ მიდიდებულ სკამის ნომერზე. ბიჭები, მე ეს წინა ტურნირის ვიდეოს წინა ტურნირის ვიდეოში წავხსენე დეტალურად ყველაფერი. შეგიძლიათ გადახვიდეთ, ნახოთ და იმ Gmail-ზე მოგივა და ეს ინფორმაცია, სადაც აი აქ ჩატერთ. რასაც ჩატერს იმ რასაც ჩატერთ იმ Gmail-ზე მოგივათ აი ეგ ინფორმაცია, თუნდაც იმ Discord invite-ის მული სერვერის და იმ რომელს კამზე უნდა ჩდეთ ეგ. ასევე კატეგორიად დაგწაულია რომის პაროლთა Discord invite-ის მულის გაგრძელება, აქ თამაშის წესები ელემენტარული უნდა გაითვალისწინოთ. ხუთშაბათს ჩატარდება ხუთი თამაში და ამ ხუთი თამაშიდან გამარჯვებულები იქნებიან ფინალში და დაუპირისპირდებიან ერთმანეთს პარასკევს. პარასკევს ჩატარდება თამაში, სადაც მიიღებს მონაწილეობას ხუთი გამარჯვებული გუნდი. იქამდე ჩატარდება მატჩები, სანამ არ მოიგებს რომელიმე გუნდი ორჯერ. და ეგ არის და ეგ სტრიმი დაიწყება საღამოს 7-ის ნახევარზე, ჩემი დილაივის არხი აქ არის. აქ სახელგვარს მეუტითებთ, ასაკს მეუტითებთ თქვენ თამაშ სახელში, თქვენ სახელს თამაში უბრალოდ, თქვენს თამაშ სახელში თქვენ საღალ ჰო. თქვენი სახელი თამაში, თქვენი ID თამაში, თქვენ ტელეფონის ნომერი რომ რამე გაურკვევლობა იყოს რომ დაგეკავშირდეთ, საცხოვრებელი ადგილი, თქვენ Discord-ის მისამართი, თქვენ Facebook-ის პროფილის მისამართი და თქვენ DLive-ის არხის ბუნი. ნუ ეს ყველაფერი სად რა არის, თქვენი სახელი, ID, ტელეფონის ნომერი არა, თქვენი სახელი, ID სად წერია, თქვენ Discord-ის მისამართი სად წერია, ეგ ჩემს წინა ვიდეოში შეგიძლიათ ნახოთ, წინა ვიდეოში რა, წინა ტურნირის ვიდეოში. Ну, ბიჭები, ყოველას გესურვებთ წარმატებას, არის ძალიან მაგარი ტურნირი ჩემი აზრით. კიდევ ერთხელ მეორობ, თამაშდება 120 კრისტალის სოლოში, გამარჯვებულზე და გამარჯვებული გამოვლინდება პარასკევს. Ну, ბიჭები, ამ პატრა ვიდეოთი მინდა გამაგებინებინა თქვენთვის ასე ახლა და ნუ, რა, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, ჰეთ.